მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ დავითი და დღეს ჩვენ მოგიღებთ ისევ და ისევ Brawl Stars ვიდეოს, სადაც დღეს რა ხდება, პატარა ვიდეო იქნება, რადგან კლუბზე უნდა ვილაპარაკო, ასევე ერთი თვეა უკვე ვიდეო არ დამიდია და დავბრუნდი, ესე ვთქვათ, აწი დავადებ ხოლმე ვიდეოს კვირაში ერთხელ ან ორჯერ მაინც. და დღეს რა უნდა გითხრათ, ავედი 40,000 თასზე, მაგრამ არ დამიდია ვიდეო. არ დამიდია ვიდეო, რადგან ანუ დიდად არ ვთამაშობ რა. ეხა 40,000 თასზე როგორც კი ავედი, დავანებე თავი ერთი თვე მაინც არ ვთამაშობდი საერთოდ, პროსტა შემოდიოდი და დღიურად რაღაცებს ვიღებდი. ახლა ნუ დიდი ალბათობით შემოვალ ხოლმე, აგერ 40,000 თასზეც ავედით, ასევე ყველა ბრაულერი მაქვს 88-ე და ამ ერთ ბრაულერს როგორმე ავიღებ, როცა გამოვა ერთ კვირაში. ჩემმა კლასელმა კრედიტები აიღო, ესე ვთქვათ, შემთხვევით, ანუ ძალით იძამდნენ, მაგრამ ნუ აიღო და მაგის გამო შეიძლება სწრაფად ვერ ავიღო ეს ბრაულერი, მაგრამ საბოლოოდ მაინც ავიღებ. ასევე კლუბში რა ხდება? დავრჩით 9. დავრჩით 9, რადგან ზოგი არ თამაშობდა, ზოგი საერთოდ ვაფშე არ ჩემოდიოდა, ზოგი მეგაპირსაც აღარ თამაშობდა და ზოგი კიდე, ნუ როცა ცოტა ადამიანი ვიყავით კლუბში, გავიდა. ახლა რა ხდება? ვართ 9 ადამიანი. აი ამ 8 ადამიანს, აი ბრაო რა, ბოლომდე გვერდში ვინც გახართ და რა ვისაღვრა, რო არ გახვედით და ახლა 20,000 თასზე ზევით ვინც არის, გთხოვთ, აი დიდი თხოვნა მაქვს, რომ შემოხვიდეთ ამ კლუბში და რავი მეგაპიკი იქნება თუ რაც იქნება, ყველაფერი რო ავქაჩოთ რა. და რავი დაგამატებთ ვიდეოს და რავი ცოტა ხანდახან ვითამაშოთ ხოლმე. და იმედია შემოხვალთ რა აქ ნუ 200 კრედიტიც რა და ამ იმაზე გლობალ იმაზე ორ სტარზე გადავალ თუ რაც ქვია, არ ვიცი. ხო, ნუ აქაუნტის განხილვა მინდა, ანუ ახლო მომავალში მინდა აქაუნტის განხილვა და თუ გინდათ რა, მალევე რო დავდო დააკომენტარეთ უეჭველი და უეჭველი გადავიღებ მე ამაზე ვიდეოს. ახლა მეტი რა ვთქვა, იმედია კლუბში შემოხვალთ, კლუბის სახელი ლეგენდ ქვედატირე ბოის და აქ ბოლოს ისიც არის, მაგრამ ასევე შეგიძლიათ აქ თუ ვერ შემოხვედით, შეგიძლიათ რომ ეს სახელი გამოიყენოთ. ჯორჯია ქვედატირე კლუბს და ის ყინულის ემოუთი როა. დარწმუნებული ვარ ყველას ექნება ეგ ემოუთი და იმედია შემოხვალთ რა.